Coronavirus-ის გავრცელების პრევენციის მიზნით გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქუჩებს სადეზინფექციო საშუალებებით ამინდის გამოსვლის შემდეგ დაამუშავებენ. ამის შესახებ გადაწყვეტილება მერიამ 7 აპრილს მიიღო. მუნიციპალიტეტის მერის განცხადებით სამუშაოებში სოფლადა და ქალაქად სულ 2 მანქანა იქნება გამოყოფილი. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის პრევენციის მიზნით ქალაქის რამდენიმე ცენტრალურ ქუჩას ხელის აპარატების მეშვეობით დეზინფექცია ჩაუტარდეს. Ჩვენ უკვე ამისას გათავართ, მთლიანად როგორც გორში, ასევე სოფლებში, ყველა სოფელში მოვახდეთ ჩვენ აი ამ დეზინფექციის სამუშაოებს, გარეცხვას მოვახდეთ, ამინდი გამოგივართ რა არა, გამოგივართ რა ჩვენ უკვე მაშინვე დავიწყებთ აი სოფლების. ჩვენ გეყოლება ორი მანქანა, რომელიც ერთი იმუშავებს ქალაქში, ერთი იმუშავებს სოფლებში. ქალაქში რომ მორჩება, შეიძლება გადავა ეს ქალაქის მანქანა გადავა და მიეხმარება სოფლების.